სანამ ვიდეო დაიწყე მეგობრო მინდა გითხრათ რომ რაღაც 80 ნახვა ვიდეოს აი ვიდეო რომელიც აწერე გათამაშების მის წესები და რომ ყველა მეკითხებით რომ გინდოდა დაწყება რომ დააწყებულიყო გათამაშებას რომ სულ რაღაც 1 2 3 4 4 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და 80 ნახვა აქ და მე მგონი ჩემი წესები ვერ გაიგე ცოტა უცნაურად ლაპარაკობ ხანდახან ასე რომ წესები არის რომ დალიკო ეხა ამ წამს იქნება წესები რომ დალიკო თქვენი Facebook-ი თუ მაგას არიძავთ იძულებელი გახვდები რომ ვიკიპოთ აი როგორც ან ვიღაცამ დამეგობრეთ Facebook-ში და იქიდან იღებთ მონაწილეობას ან ჩვენმას დაასუბსკრაიბეთ და იქიდან გიპოთ რომ ეგ ნიშნავს რომ მიიღეთ მონაწილეობა იმიტომ რომ ადამიანმა დაასუბსკრაიბეთ ჩემი არ ჩემი ძმის არ ხარ ასე რომ ეგ ნიშნავს რომ ადამიანმა კიდე მიიღო მონაწილეობა ასე რომ საჭიროა თქვენი Facebook-ის ლინკი დადოთ რომ დაგიმეგობროთ რომ ავიღებ რომ ლინკზე უნდა გადავიდო აი ეს უნდა დავაკოპირო ჩავაგდო რომ დაატრიალოს მთელი კომენტარები და ამოაგდოს ერთი ადამიანი და ეგ თუ არ იქნება 4 ადამიანი და ძალიან მარტივია რომ იმას ვქნათ მოიგოს რა ადამიანები მას რომ თავარია რომ 80 ნახვა აქვს და 4 კომენტარი ხალხისგან ასე რომ აჰა იმხიარულოთ რა მოგესალმებით მეგობრებო ყველა დღეს მე წამიგდებ ბოლებს და რა თქმა უნდა რაღაცნაირად ცოტა უცნაური ბოლებია მაგრამ უყურეთ და იმხიარულოთ კაცნელი ახლა ამ ისტარები მაგათაც რა ბარო აი ეს უკვე ამკიცეს ძალიან ძნელი აუ სანაერად და დაშო დაუვიწყო ძალიან ძნელი ამ ისტარება კიდეც ვაი მე თო არა მეღვი სადარი ეს შეპოინტები რა ყრია იქ და ყველა იქით რატო წავიდი რაო ის ჭკვიანი ყოფილია ახლა ჩეკპოინტები ისე გეგონება ყრია რა არის რუკა ესე იგი მეგობრებო იმედია მოგეწონათ რავი იღებთ იმედია გათამაშებას მოწილობას ყველა ვინც აქ ახარ ჩემთან ერთად და მეყურებ ხოლმე რა რავი აუ წყალში მაგარია და აჰა კვადრუკი არა მანქანას ავით არის სადარ სარ ამიტომ ეხა ჩამოვა ხოლმე მე ხო უჩემი ვიყო ჰეი ორი ორი ო მეორე ვარ მეორე კარგი კარგი ადამი მაქვს რატო შემი აიყო ჩეკპოინტები რატო ყრის აიღე ბიჭო აიღე ბიჭო გადააყირავა თითქოს ნამდვილებიანი ვინათვალე რომ უგლებიანი აი აქ არის რა ჩეკპოინტები სტრო ისურია რა იქით ეჰე მე არ დაგიშავ რა ჩემთან მე ნორმალ მე ნორმალ ხეზია დისთან ახალი კარგი ფაქტი მონ მაიღე რა ვაიმე დრანაერდა იყო ჩიქუნთი არ ვიცი მაგრამ ვაიმე ყველა ხო დამეწია ესე წადი ცოტა ვაიმე ვაიმე შვილო ოკეი ოკეი ნაის ნაის ფილად ფილად აი რა მე მომეწონა ხოლმე ჯერჯერობით მომწონა თუ გააჭიტყლაყეს მთელი ამბავ მე არ მომწონა როგორ ვუშავ გინდა თქვენ საერთოდ დავამატეთ საბა გეიმერმა წერი აი ხაც იმას ხენი ამოწიე ჩემი თავი რა თქვია და ითამაშე და ჩემთან ერთად ისეთ ჩემ პრობლემა არა აუ რაცა უეჭველი დაწევა 11 წამით უკან უკან არა დამეწევა მეგონი არა მომდენ ჩეკონტებს ა აე დამეწევა ეხა მე თუ არ სიდებილებით ვარ გავაკეთე უეჭველი ვერ დამეწევა აუ ოქრა ჩეკპოინტი ჩეკპოინტები ყრია რა მართლა კიდე ერთხელ გავიტყვი ოკეი ოკეი სადარი ეს ჩეკპოინტი რუკას უნდა უყურო. კი, მანქანა კი არ დაატარო თუ რაც არის. ნახე რა, ხეზე შემიგდა რა. კატასო. აჰა, ესე ფინიში. ესე ფინიში. აუ, ესენი რეებს აკეთებ.
აი მეგობრებო, ეხა მეორე რბოლას ჩავწერ და შემოგირთო. აა მოდი ახლა მანქანა ესეთი ახალი ჩავთე. Ну, рейси რა ისიც. ამას აღვიძებ ეს კაი მანქანა. Да, минда фри моуди минда. Мичо агара ак, аха. Хелмети мегони არ გინდა, არ. Чемис, მაგრამ უწოს ეს ავტომელია. Кая. Затворт. Абсолютно ფიქტორ ძალიან ბევრი ხალხია. ეს რუსი იქნება გოჭული. Окей. Окей. Ауас ხსარო ჯამბაზია. Окей, ესეც არის რა. ეჯო რა ჩამუძინებულია გამოსახი რა. მაგრამ თამაშობს ის. Сеги мо დაიწყოთ აბა ახლა. Там нахуй. Ау. Сколько чарики. Амат варебия. Окей. Найс. გამანებეთ უმას რეალო ხალხო. ისეთ მე ხომ მერე ბოლო რო ჩემი. მაგარიო. იქით მიდიოდი, მაგრამ გადავიფიქე. მაგარიო, ეგრე დაგვეტაფა. აა ეს ხო ისე. თუ გამოიწო რომ თქვა ეს ესე ვიცით რა რაღაცა ტრანსფორმცია. ან ხობს. აი ეს რა არის ერთ გავლებული. ოღონდ ამის უნდა ვიოთ. ესა მე ეს ისტრიბიცილი ეს რომ გავს და ავაცი. აუ რა მაგარი ის არის. ძალიან მაგარი ის. აჰა მე შვიდი მოვიდა. რამდენი ადამიანი? მე შვიდი ის კიდე კარგი. ამდენი ხალხი. ადრის მანქანას გადავდივით გაიხარა. მე გონიგია მანქანა კი. აჰა უშე. ჰიმა გამოტოვა ჩეკპოინტი. მაგარი იყო. გამოტოვა მანქანას გადავსა და აუ რა წააგოთ. ნან შრანა. ახალევაზე გადავდივარ თითქმის მგონი ხა გადავალ. აჰა, აგე თქვი კიდევაც და გადავედი კიდევ. მაგარია. ესე იგი და 100-ზე თუ გადავალ, ძაა მაგარი. ოკეი, საღოში. ეს მანქანა მიქრის. მიდი მანქანა მიაწევს. არ დანებდი. ხა მასო გაუწევს. აუ, უწევს. გიგარი პირველი ლოლ მე ის ნენდელ აუ ძალიან დიდ ლეველია ჰე მადლობა აბიე აი ამან გამიწა არაფერია დიდი ე მოვედი როგორ ახალ მაგასაც გეტყვიეთ კედელზე დადი თან მე ვასწრებ ხანმე რა მაგრამ მანქანა ფუტკი არ უკეთ ეგრევე გამასე და დაიდე ჩემ მანქანა განასხვა იგი ხო სტრაფა წადია ოკეი ეს უკვე გაძნელდება მაგრამ არა უშენ ჩემ თუ გამიღებს ვიდი მომი ლი ჩქარი აუ ძალიან გაძნობდა რა შემდეგ გავაძვრო რა აქ შანსი არ ვარო ამოატრიალო ეს და თელი თილკი ჩავატარო ხო ვიცი ჩემ თან ორი მიანი ორ კრუგიანი აუ ბახი ეს ხალხი კარგად არ არის მე ახლა და შევხვდი წაული დიდი არ მე ორე დაანე ჯერჯერობით მივიდა რა ნახო რა გამოდის
მიდი არ ჩამოვიდე. მე საერთოდ თან ძალიან სხვა ფოტო. მე მაგრამ რომ გამასწრაფო მაგრამ მე ჯახი არა ნახე და მე ჯე არ მოსკიდა. ვერ მოტრიალდი მე? გასაკეთე. აი ბიჭო შაკ ნახე რა მე ხუთე ისა ეს აღარ საერთოდ არა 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 აღვაჭერ და აღარ აკეთებს აი მე ჯიარი რა აა უცად გავყი მე ექვსი აი მე არა უშვის მე გორემო თავრა დნფი არ ero pirvel da meori ar kundek mes khovits khane am khela istri mit khovat ama tsan akhu sogo tsan es agat ulo o es agat ara intes ай klak tuta ლაგი იყოს რაღაც ეგრე. კომპიუტერ საერთოდ დაემართა. არა, არა, უშვის. ერთიერობით ცდილი რა. არ გალაგოს თილება უფრო ხდება. მაგის მაგხარებს გან უმაპატით რა. აა ესეთ მეორე ის კრუგი დაიწყო, მაგრამ სანამ მე სამურჩი ქონი დაუმთავრებ გავაკეთე. ერთი ფინალი გაკეთე. მე უთრო არ მაინც кай მაინც кай ამას ხე გავაცრე ამ დაგეს და ფიერი არ გამიას წამში მთელი ამ აი ეს ხა ეს იაუღოთ აკეთ ხილად აი კი რა მე გონა რომ ვერ აი და მე მგონი მე რამდენი ვარ? 15 ვარ. მაგრამ ის ძალიან ახლოს არის. მესამე ვარ. საგულ. მე რამდენი? ძალიან კარგია. რამდენი შეკონცო ჩა? არა, ხა მე 4 ვარ. არა, უბრალოდ გავაცი. ა მეორე ცოლმა თამაში ხოლმე ნაერად გეხმარება რომ აკვირდე მეორე შენ თუ არც თამაში მე შენი რაღა თამაში გეტის რა ბრალი აი ეს ახალ უხოთ აჰა აკაც თიგი აკვირდეთ ხო აი აუ ხა ამას ვაიღე ფული ხოიც. კიდე ამას ვიგებდი ხოლმე. იქ ორი ადამიანი. აა ესენი მეორე ლებზი არიან, არ გამომიგე. უფრო პირველ ლებზი არიან ესეთი. აი. ცოტა გამასტრაფოს რა. ვიტრო მომეცი თუ რაც არის. ხა. საერთოდ ახლა ნაუებს და თელამბავს ვიტროები არ აქვს, მაგრამ გეტე ყველაფერი ხდება. ძალიან ხო საერთოდ რომელი ლეველია? ოი, თუნდაც გამოვიდა საჩვენო ბარი. აი, დაიცა. ოკეი. აჰა, სულათო ჩიქ მოდაჩა. მედია მე გორბო გავალ რაღაც ეგრე. არ მინდა ხარო გავიდე სამ 6 რაღაც თელია მოვიوار ხო. მაგრამ აუ სტრიბი წელთან ახახ თუ მე კარგად იმას ხე. მოიტყანა თელია მო, ხო? თქვენი. მე სამიან მე ასაც მეორე ადგილი ვიერ ნახავ. ზარ. ლაგი. მე ხაკი ფარშავი. და ადვილი ჩქო და პირველი პირველ ადგილზე გავდივარ. შემდეგ მაგრად გავდივარ და მე ცხანცა და ტელეფონი. მე არ მაგ პირველ. პირველი არ ვარ. უნდა ვიყავ.
Tila, tila, tila. Cargado, mira. Ay, ay, sale, tío. Ay, ay. Ah, no, es Erchi. ¿Cómo que tu canal? ¿Eh? Tu canal. Me ahora vi Gaudí, me ahora vi un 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 Gaudí, me ajá, midi, trilad, daegari, checkpoint y takari, me oregaway, tara makes and telian bow. Chueni, me oread gil, me gobrebo. Asrum, imedia mogets as me gobrebo, tmogets not da like the da comentaret. Asrum, mogets as me gobrebo.